We can be free. კარგი, ფელიქს ართან გაინტერესებთ ეგ მომენტი. 3 2, მგონი ქვეშ უნდა ჩაგვეთხარა ბლოკი და ეს რატოა? What the fuck? ავიღო ეს ბლოკები. ეს მწვანე რატოა ძმა? რა. ეს. აი აი გადი, ეს აქ. გადი ბიჭო. ეს უნდა გამოვიდეს. აბა რა. ეს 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 ეს. რანაირი წყალია მეგობრებო ნახეთ. ლურჯი არა. აუ სხვა ბიომში ვართ. ეხა ხეს მიწები დაუდგათ. და არ დაუდგათ. ჰა. დაუდგეთ. აი, საიდან გაქვს? ბიჭო, აი რომ მოჩეხე იქიდან ავიღე. არ დავდგი. ნერგები ფრთხილად მოტეხე. ნერგი ჩაგვივარდება და წავაგებთ. всё. აი ეს არა ერთი ნერგი მაქვს. შენ ხე გატეხე, მე ნერგებს გავტეხ. შენ ამახი ყველა ხე. აუ, სამი ნერგი არ მაქვს. რა? აიღე. აიღე. აუ, წვანები რა საყვარლად გაქვს, შემახედე რა. აი, ნუ რა იყო? გაღუნილი სვალები რო გაქვს. ნერგი ხო გაქვს? აუ, 4. არ გადამაგდო ბიჭო, ნე ფრთხილად იყავი ცოტათი. იეს. უყურე ერთი ამას. ვა, კინაღამ ჩავხტი. ეხლა ვახ. წიგნი გავხსნათ, თორემ მეზარებო ჩემით დაქრავთ რა. ავიღოთ ეს, ავიღოთ ეს, ავაცილე, ავიღოთ ეს, ავიღოთ ეს, ავიღოთ ეს, ავიღოთ ეს, ავიღოთ ეს. მოზარ რკინები როგორ უნდა არა. მეგობრებო. კიდე არ იმუშავა, აბა როგორ? კაი, და მესამე. მესამე მეგობრებო და სადა ხარ? არ ნემო თუ არ მოგესალმებით. ტიპი გალობს მეგობრებო, გალობა დაიწყო ტიპმა. ჩემთან მეორეც და ლექსთან მესამე, ნუ მე ჩემთანაც მესამე რა ქართულ. რა, აი როგორ უნდა გავაკეთო აბა? ოთხი! მეგობრებო, რაღაცა კი თუ ან ბაგავს ან რაღაც არ ვიცი. ესე. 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 ორ წამ დამელოდე, ორ წამს. ყვირის რაღაც. ესე. ვახ, დაიცადე. ვახ, დაიცადე. აუ, გამო რას ვა, ჰე? აი ეგრე, всё რა. მაგრამ მერე ისევ არა ვარ. აუ კიდე არ ისქნა, თორე ხო, რაც 24. მე მგონი წყალი მერე და მერე გამიკეთე რა ქვა. მერე წერა-ქმერს გამიკეთე. წყალი როგორ? წერა-ქვი? აა, კაი. მიდი შენ ხე მოჭეხე, მე ნერგებს დავითრავ. ნერგი თუ ჩაგვივარდება, всё. სამი ოთხს დავიწყებთ მერე. ამ დექსაში სამი ოთხი ჯერჯერობით არ იქნება მეგობრებო. ნუ თუ წყალმა და ლავამ არ აუვლა რამსები. კიდე ობსიდიანი არ გაქვს. აუ, ნერგი ჩამევარდა. რა ხი? ნერგი მეც მაქვს. ჯო, ერთი ნერგი მაქვს, მეც. კიდე მინდა. რა ხერ მაქვს ორი. უახ. რატი? გრაფიკს მე გავაკეთებ, არ შეწუხდეთ. ჰა, აქეთ დგავ, აქეთ დგავ. აუ მას. აი ეგრე. მეგობრებო, თუ Skyblock-ის რომელიმე ვიდეო, არ ვიცი რამდენ ვიდეოს დავდებთ, აუ 10 ლაიქზე ან ეს ვიდეო 5 ლაიქზე, რადგან პირველი ვიდეო. ნუ ეს ხო 5 ლაიქზე თუ ავა, გადავიღებთ one blocks. ხო. ხუთზე არა, 10-ზე. ხო. აი ეგრე, იე, ხო, 24 აღარ. ეხლა ქვები ავიღოთ. Stone Age. გაიკეთე შენ და ეხლა ქვა მე რატომ ელოდები? რა გონია რომ მე გაკეთე? ხო, გაიკეთო. ქვა კი არ გაიკეთო, ის ხის წერა. ოხ! შემეშინდა. მოდი. უნდა ჩავიგუდო თავი, დაიცადე. მეგობრებო, ჩილექსა იგუდება, ცუდად გახდა. გულმა დაარტყა და. კარგად. იქით უნდა გადავიდეთ ახლა. რა. ოხ, მართლა კი არ ჩავიგუდებდი. კაი კაცი. დიდი მადლობა ბატონო საბა. გასაგებია. აუ ხეები მელე ვა. საბექსა შენც აღარაფერი არ დამრჩა, ქვები აღარ დამრჩა. ექვსი ქვა მაქვს. მაიტა გაგიკეთო ყველაფერი რა. თვითონ გადავიდეთ. ცხოვრებაში. მომეცი, აუ იქ რაღაც აილენდია. და იქ არის რაღაც დავინახე. აი? რაღაც დავინახე. აგე? რაღაც დავინახე, რაც იყო. რა დაინახე? წავიდა. იგე რაღაცა რო იყო, თუ ის წინა ცდაში იყო. მონიტორმა ხო არ არა, მართლა რაღაცა, ბიჭო. როგორ უნდა მოვიგოთ? რა მოვიგოთ? ის დრაკონი როგორ უნდა მოვკლათ? რა დრაკონი? ხო რა, დრაკონი არც ეს გინახია? კი, მაგრამ აქ ხო, მაგრამ რანაირად უნდა მოვკლათ? დრაკონი არ ესეც აიღე. ვა, მე წავკრიფე. ბიჭო, რატო იღებ ყველაფერს? აუ, ბიჭო, კიდე მე წავკრიფე. გაი კიდე მე წავკრიფე. ოე, ხე უკვე გაიზარდა, ვატა. რო ეს კაია, კაია. შენ ქვები გატეხე დო. იქ თვითონ გადავიდეთ. ხო და მე ვერ ქვები, მე კი არა და მერე ქვები გატეხე. მე ნერგებს დავიჯერ. ნერგი, რამდენი ბლოკი უნდა იქით რომ გადავიდე? ბიჭო, მე რა ვიცი, მათემატიკოსი კი არ ვარ ეხლა, მე აინშტაინი კი არ ვარ, რომ დავაკალკულიატორო. თუ რა ვთქვი ჯერ? დავაკალკულიატორო რას ნიშნავს? 15 ბლოკი მაქვს მე მგონი. ქვა? გავა მაგვო? რაც ქექნება? გავა მაგვო? არ უნდა გავა. თუ ქვა გაქვს. არა, მართლა ექვს მაგი გავაკეთო? კი. წავა, ვა. მომეცი? დაყარე, ლავაში არ ჩა. ბიჭო, რა შვები? ქვის რაღაცები რის გამო მოგეცი? კონტროლ K. უი, დამავლე. დაჭვი ეგ შენი ბანძი რაღაცა. 24. გადავალ და გადავბრიખოთ. მოიცა, ქვიშა რატო არ ვარდება ძმა, ჰაერში დგას. What the fuck? სკაიბლოკია და. კრეატორმა. ხო, მაგრამ ძმა, ჰაერში არ უნდა იდგას ეს. კრეატორმა ესე გაკეთა რომ. აუ, ცოტაც ნაკლია, კაი, არა უჭამს. გადავალთ აქ, ავიღებ. ყველაფერი ლავაში რატო დაიწვა? ბიჭო, რა. ობსიდიანები, მიცელიუმ, კოკოა, პამპკინ, როზ, როზავი, კი, ის. ყველაფერი იქით მიდის, აღარ შემიძლია. არ მინდა. ჩესტი მინდა? თუ არა? მინდა თუ არა? მინდა. მინდა თუ არა? თქმა უნდა. მინდა თუ არა? ხო, ბლოკები არ ჩავხტი ეგრევე. გადამაგდო ბლოკმა ჩემი კაი. ოც ქვიშა არ ჩავარდი. გადახვედი უკვე? რამე იყო? ქვიშა არ ვარდება? არა. ქვიშა. ჩემი სინდა ბიჭო! შემახტა ტიპი. სპაიდერმენ. სპიდერმან, ბიჭო, ეხლა მგონი ქვიშა ჩავარდება. და მოკლედ. ჩავარდა, არ ჩავარდა. ოხ, ჩავარდა. ბაი ბაი, რამდენი ქვიშა, ხუთი ცალი ქვიშა კიდევ იციე. ქვიშას ვეღარასოდეს ვერ იშოვით, როგორც ვიცი და შევინახოთ აქ. ორი ცალი მაქვს მე. ობსიდიანი. შეგვიძლია პორტალი გავაკეთოთ, მაგრამ ვერ ავანთებთ თუ გვინდა. ო ბიჭო, რა მაჭამე რა ძალიან მშია. არ რა გაჭამო, არ გაჭამო, არ ჭამო. ეს არ გაბედო და არ შეჭამო. დაელოდე, გაიზარდოს და მერე გემრიელად. აი, ვაშლის მაინც შევჭამეთ. არა! ვაშლი კი. ვაიმე მეორებო ეს ისად არ უნდა დაინიშნოს ბავშვებს არ აჭმევს. მე არა, ვაჭამე. როგორ გეკადრებათ? ეს ახლა რა ვქნათ ამ ხეებით? მეგობრებო, სკაიბლოკზე რა უნდა ვქნათ არ ვიცით. უნდა მოვიგოთ, მაგრამ რანაირად. რა, გავადიდოთ და 500 ბლოკს მაინც აუ, ნეზერში წავიდეთ. რა ნეზერ, ვაიმე. არა. კი გვინდა ნეზერში რომ წავიდეთ და რაც არ გვაქვს, ვაიმე, ვაიმე. აი, გავზარდოთ მაშინ ჩვენი რაღაცეები. პეონი რა არის? მოდი. რა მომაგონდა, რა მომაგონდა. ეს დავდგოთ აქ. რომეცი ორი ცალი ქვა, ერთი ცალი ქვა დამიგდე. ერთი? ერთი ქვა, ერთი ქვა. ქვებს რო ტეხავ, შენ საქმეს მიხედავს, ო? ქვებს გატეხავ, მეტი არაფერს იზამ შენ მთელი ისა თამაში. მგონია, შენ ნუ გაკეთო, მე ბლოკები გაძლიო. რა გავიტყდა? რა უნდა გამტყდო მანდ? ვა. ჭიქა. რა ჭიქა? ო. დებილი. აქ ქვიშა დავდგო. ქვიშა. რაღაც ქვიშაზე უნდა დავდგო მე მგონი. ქვიშა გამრავლდება? ეს. ეს. ყველაფერი დავდგე ძმა. უი, კოკოა ბინს დავრგო დაიცადე. წყალი სად არის? უა, ხვინ მომკლა? ე! დებილი ვარ! დამიყარე ქვები ცოტა. აიღო ნახე. დაყარე ქვები. რატო გიჭირდა? ბიჭო, სულ დაყარე. აუ, სულ რატო? იმიტომ რომ ეგრე, ვა, რამდენი გაქვს? ტიპი მოკვდა, ლავაში ჩავარდა და მე მებრალებდა. ნახეთ. არა, არა, აი ალექსანდრე საბა tried to swim in lava. რატო ცადე რომ გაგეცურა ლავაში? რა გამეცურა, მაგრამ ჩემ ხელა ეს ლავა. ამაზე დიდი ვარ. რა ვიცი თუ რა უნდაო ძმა, აი ეგრე მითხრეს მე და რა ვქნა ახლა. ხო არ მატყუებენ აბა. ამივადა, ამივადა, შენ აი შენ. ბიჭო რა ვქნათ ამ სკაიბლოკზე ვერ გავარკვიე, what the fuck რა, what the fuck. თქვენ წაიღეს ხო? ხო ძმა რა. უახ შემეშინდა. ვუახ. უახ. და გამომელია არა უშავს. It's okay. Bro, it's okay. აი იცი? 30. რა ჩესტებში ვიყურები? ეს რო გადაიყვანო, ეს რო გადაცვალო არა, იქით. თან ლავა თან ვიყავ, თან შეიძლება ლავა არ ჩავადე. ვერ გავიგე. ანუ ეს კაქტუსი რო გადაიტანო არ გინდა სადმე? რატო? ბიჭო, რავი, ისეთ ცუდ ადგილასაა აქ რო. არა იყოს წყალთან უნდა ცხოვრება მაგასაც. აა, ეხლა ცხოვრობ სულ თქო უნდა ხო? ხო, აბა, ისე სად არის? აუ, ქვები მინდა კიდე. აბა. ქვები, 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 ქვები. სად ექვს ქვები? ნაუ, იქა ჩესტშია. ძმა, რა ჩესტშია დამიგდე ქვები. კაქტუსს არ შეახო გწყდება. რა ცოტა გაქვს რა. ეხლა დავიწყოთ ეხლა ბიჭო. გამრავლე ახ, ქვები როგორ უნდა გაამრავლო, რა ჭკვიანია. ქვები გაამრავლე, გაიგე? ეგაა, გავადიდეთ ჩვენი ადგილი მეგობრებო. შემოგვადიდდა ადგილი. ხებო, ეხლა თუ გაიზრდებით ძალიან კაი იქნება, მაგრამ ხო მოგწონთ ჩვენი ადგილი. ცუდი არა ხო? არა. როგორ გავათენო, გათენება არ შეიძლება? აა რა გინდა? რა გინდა? Time set day. რა რო გავათენო არ გინდა. თუ თან. რა სიძე ვარ? -5 8 9 1 1 1 2 5 3 1 4 1 7 7 0 7 9 3. რა? სიდ. ეხლა ვერ ბრუნავ წინ და უკან. რა ვქნათ არ ვიცით მეგობრებო. ვაჯობე უკვე დავასრულოთ. არაფერს ვაკეთებ, წინ და უკან დავებივართ დებილებივით. აი ცოტა ხანით ვიქნებით თორე? მაგრამ არა უშავს ხო. ცოტა ხანი ვიქნებით წინ და უკან ვებივართ დებილებივით. ვაკეთებთ ყველაფერს და არაფერს ერთდროულად. და არ ვიცით რა ვქნათ კაროჩე. ჩილექსას მაგარი შივა. მაგარი არა. წინ და უკან დარბის უკვე ესე გამოსტერდა ჩილექსა, არ იცით რა ქნა. ხეებს უწამს ხეებს. ხეებს. ხეებს შეეხება და ცილექსა დაიბრიდება. რომ მოგკლა. რატომ? მოდი წყალი მოვპაროთ მეგობრებო. აი ეგრე. ხო, ვახ, ვახ. ჩვენი ისინი გაფუჭდება. დარგულები. ძალიან მართლა წყნარი გამოვლდე რა. აუ რა არის ძმა, სკაიბლოკი ბანძობაა. მგონი one ბლოკი ჯობია მეგობრებო. თუ ავა, კაი, 5 ლაიქზე თუ ავა სკაიბლოკი გადავიღებთ one ბლოკს. სკაიბლოკს არა, ამას მგონი 5 ლაიქით არ უნდა, მგონი 3 ლაიქი ვაფშე. არა, 5. 5. ა. სამი რა არის? პუი მეგობრებო, ის ამბობ ხო იცით რომ თუ 100 subscriber-ზე ავალთ, World Cup-ის ბურთს ვათამაშებთ. აი მაგას ბრიოშიც დაუწეს და ბრიოშიც დაუწეს მაგას. მაგას. World Cup-ი მორჩა, მაგრამ არა უშავს მაინც. ამიტომ დაგვასაბსკრაიბო, რადგან შეიძლება შენ იყო ზუსტად გამარჯვებული. ვა, გამიყრა ბლოკი. ხო, რას ვამბობდი? ე გავიკეთე. ვა, გამორჩა. მეგობრებო, წვიმთაობა დაეწყო. თუ რას ვაკეთებ? აუ, გამახსენდა ხო. ძალიან ცოტა ხანი გამარჯვე. მგონი არც უნდა 16 წუთიანი გადაღება ჩართლა. ბანძ ვიდეო გამოხდის, აი უბანძე. ესი, აუ მიწა დამიკო. ზემოდან გამწვავდა, ნახე, გამწვანდა, ნახე. ქვემოდან მწვანეა. რა არის მწვანე? ნახე. ე, გამწვანდა, უყურე ერთი რამას, 21, მაგ. რა ფერ შეიძლება, ხო? ხო, ხო. აუ, სულ გამოვშტერდი ძმა, არ ვიცი რაღა უნდა ვქნა. ხეებს მაინც და ვერ გავერთობი პატარაზე. კაია, ხეებს დარგვით ვერთობი. ლაკაია. გადავახტი, გაქჭუჭო. არა უშავს. აქ ოს მერე გადაგახტება ერთხელ, სამაგიეროდ გადაგიხდი. მაგას ამ ლეველით მეგობრებო, ეს არის მოსაწყენი სკაიბლოკი რა. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სტაბექსა, იგივე ნეიცი და მე ვარ ჩილექსა. ვახ, უკაცრავად, მე ვარ ჩილექსა, შემეშალა და ეს არის ყველაზე მოსაწყენი ვიდეო. რასაც უყურებთ. აუ მოკლედ, კომენტარებში აწერეთ რომელი, ანუ რომელი მოდები მოგწონთ, ჰარდქორი თუ სიბნელე, თუ მე ჩამელეონი მოგეწონათ. ვა, ჩამეზიმა. აუ, რა ვქნათ ძმა, დავასრულოთ ვიდეო, ხალხსადებილობას ვაყურებინებთ ეხლა ხვდები მაინც. ხო, რა მოსაწყენი რა მუღამი არა. ხავ. მე ხეებს წრეებს ვული. ღამეა და თან ზომბები არ ჩნდება. და მოკლედ მაინც გავერთობოდით. ვერ გამოვდი. თავს იკლავს ეს, ცოტი. მე ხო, მეგონი ნახე. ხო, ჩავიგუდოთ ეგ არის რა. მოვიფიქრე. სო. კაი, მოკლედ მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო.